ცნობილ წამყვანებს, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს, ყველა იმ ადამიანს, ვის ჩართულია, ჩართული ვართ ოლიგარქთა ბრძოლაში, ნიშანდობლივი იქნება, რომ ჩვენს ამომრჩეველს და ოპოზიციის, ასე ვთქვათ, გულმხრუვალე მხარდამჭერს ვაჩვენოთ ჩვენი გამჭვირვალე, ასე ვთქვათ, ფინანსური მდგომარეობა. როდესაც სხვის მიმართ გარკვეულწილად რაღაც პრეტენზიები გაქვთ, მათ შორის ფინანსებზე, შენი ფინანსების წარმომავლობის გამჭვირვალობა უნდა იცოდეს ყველა. რა შეხება ნანუკას განცხადებებს? პირველ რიგში არ მსურს ამ ჭორაობაზე კომენტარის გაკეთება. როგორი დამოკიდებულებაც არ უნდა ქონდეს პარტიის ლიდერშიფის მიმართ, როგორც არ უნდა არ მოგწონდეს კონკრეტული ნაბიჯები პარტიის ლიდერშიფის მხრიდან გადადგმული, დაუშვებელია, რომ ჟურნალისტური ელემენტარული სტანდარტი გულისხმობს იმას, რომ ვინმე თქვას, რომ პარტია უნდა დაინგრეს. ხო. ანუ ესე კეზერა სავარაუდოდ ამასთან ცოტათი მეტმაყუც გადის. არა, როგორ არის? ყველაზე მეტად ამან დაიწყო. ნანუკა პრინციპში ხოშტერი გოგონაა, ბოდიში ამ გამონათქვამებს. არანაირი სუბორდინაცია, არანაირი პოლიტიკური ხრიკები, თუნდაც ცუდი გაგებით, ნებოთ კარგი არ იცის. ამიტომ ამოუვიდა ხელში მიშას ერთგული და მიდაბირ მოყვა, ხო და რაღაცას დაძდებინე, ხო მე არ ვიციო, მე მახსოვს, ოჰო, ბადამდელ არჩევნებს, ნამდვილად მიშა ყდებაო. ამაზე რაღაც პასუხი ხო უნდა ყოფილიყო და რა თქმა უნდა კეზრას დაფინანსებულები ერთხმად ჩადნენ რიგში და დაიწყეს ამ ნანუკას გმობა, მაგრამ ის თუხთუხებს უკვე გადმოდის, გაიგე, ის რაც მოხარშა, ხო, რაც მოიხარშა, თქოს ნანუკას არ მოუხარშია. ეგ ძე დიდი ხანია თუხთუხებს, ძალიან დიდი ხანია. ეს მიშას დაჭერიდან თუხთუხებს ეს ყველაფერი. როდესაც უნდა უამრავი მცდელობა და არ გამოვიდა. რა არის მე თიცი? ერთ რამეს გეტყვით ნაცემო, თქვენ რა არის მე თიცი, რომ კლად შეწყობილებით რო ყოფილიყავით, კლად ძალიან ბევრი ფულით რო მქონოდათ და რა ვიცი, ყველანაირი ხარდაჭერა რო მქონოდათ, მაინც ვერ გამოიმარჯვებდით, მაინც ვერ მოახდენდით რევოლუციას, იმიტომ რომ ძალიან ცუდი წარსული გაქვთ. აი ღუზა, აი წარმოიდგინეთ 10, 20, 30 რკინის ღუზა კიდია თითოს რა და ეს ღუზები კონკრეტული кейსებია, გერგლიანი, რობაკიძე, დახვრეტილი ბიჭები, წართვეული ქონება, წაგებული უაზროთ პროვოკაციაზე წამოგების შედეგად წაგებული ომი, ხო ხვდები? აი ეს ყველაფერი არის დიდი ღუზები, რომელიც გეკაჩებათ რა. შანსი არ არის თქვენ რა მექნათ და ამას დაუკვირდით, ამას თავი მოიკალეთ პოლიტიკურ წადით და თავი მოიკალეთ პოლიტიკურს, მაგრამ პრინციპში ხა უკვე ეგრე არ არის, ხა არიკლავენ თავს, მაგრამ ერთმანეთს ესრიან. ერთმანეთს ესრიან და კვებიან რა. ხაბეში როგორც იქნებს ხელფეხს ეგრე რა. არა ვარ მარტო. ისე სხვა შორს ნანუკა ჩერგოს და ნანუკას რაღაც დაპირისპირება რო ხო გახსოვს. ან ჩერგო ძალიან ესე პედესტალიდან დახურებდა რა ნანუკას, რო მაგ გოიმს თავს როგორ გაუყადრებო რა, გოიმს თავს როგორ გაუყადრებო. ჩერგო ვამპირია, ის ზომია. უბრალოდ ერთი მახასიათებელი რო აქვს თურმე. რა? შიდა რაღაცეების ესე ყველაზე გოიმურად გამოდა. არა, არა, არა. აი, გასხვება რა არის? ერთმანეთ გასხვება რა? ვერიკავებენ თავს ორივე. განსხვავება ის არის, ინსაიდერული ინფორმაციები გამოაქვთ. განსხვავება ის არის, რომ ეს ჩერგო თავს გზნობს და უნდა დისტანცირება ნაცემთან და შეგნებულად ახდენს ამას ამ ამბების გამოშვება. მაგრამ ბაჩომ სწორი თქვა, ორივეს ერთი მტერი ყავს ახა კეზე. ხო, ნუ კედრაზე ძალიან ბევრს ამბობს ჩერგო, ძალიან ბევრს. ისიც კი ჩემი მტრის მტერი, ჩემი მეგობარიას თემა შეიძლება მოგამოქმედდეს ნანუკას და ჩერგოსთან. $20,000 აძლევდა თვე, ყოველ თვე ერთხმა ამან ჩერგო თქვა $20,000 აძლევდა ბოკერიას. ხო, დავაი დასვიდანია. ხო, პოლიტიკაზე არ გამოშთავდა. რა თქმა უნდა, წინასწარ შეიძლება ერთი წლის მოეთხოვა სხვა შორის და ეგრე 20,000 მომეცი, მეორე წელს შეიძლება არ, მეორე თვე შეიძლება არ მოგცეს. ხო და ეგრე არ არის. Ну, მაგრამ მოლაპარაკებამდე საქმე არ მივიდა.